ძლიერმა ქარიშხალმა და სეტყვამ თელავის რაიონის რამდენიმე სოფელი დააზარალა, განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობაა სოფელ სანიორეში, სადაც მთლიანად დაზიანდა სასოფლო სამეურნეო, სავარგულები და ხეხილის ბაღები. დახოცილია შინაური, ფრინველი, განადგურდა, ვენახები, სტიქიისგან მიყენებულ ზარალს სოფლის რამდენობაში შექმნილი სპეციალური კომისია დღეს დილიდან ითვლის. თუმცა მიიღებს თუ არა სტიქიისგან დაზარალებული მოსახლეობა დახმარებას, ჯერჯერობით უცნობია. სეტყვა კახეთის რეგიონში დაახლოებით 20 წუთს გაგრძელდა. 20 წუთი მაინც იყო სეტყვა. იმის თანა სეტყვა მოდიოდა და წვიმა რო არასდროს არ მახსოვს ესეთი რაღაცა. ცოტა რომ გადაიღო, წამოვედი, იმ ხელა წყალი მოდიოდა, ეს ეზო სულ სავსე იყო, გვარი იყო, სულ შავად მოდიოდა წყალი. შემოვედი და ნახე ეს წიწილები გაბნეული, ქათმები დახოცილი, აი იქით ხარეს ატმის ქვეშ ყოფილა დაბუდებული ეს ქათამი, ორი იმდენი იქაყრია, მარა ტალახია და ვერ გამოვიყვანე ისინი. საიახლოებდებიღა, აღარც ფოთოლი, აღარც და აი აქ ბოსტანი ქონდა, პომიდორს დახედეთ, რას აგავს. სუნთრად წავალეკილი არის, ეს მეგრე ვეღარ გამოდგება, უნდა ვიყიდოთ ისევ ჩიჩილები და ახლიდან უნდა ვორგოთ. არ გვაქვს ელექტროენერგია, როცა არა გვაქვს დენი, არ გვაქვს წყალი. სოფელი ვართ ძალიან ცუდ ყოფაში, მარტო დღეს არა, სტიქია სანიორეში საერთოდ.